ძალიან სწორი გადაწყვეტილება არის მიღებული ჩვენი გუნდის მხრიდან, რომ აუცილებელი არის ჩვენი ქვეყნის პარლამენტში ისმოდეს რეგიონების ხმა. და შესაბამისად ჩვენმა გუნდმა გამოძებნა გამოსავალი და რეგიონის წარმომადგენლები დელეგატების სახით დასახელებულია 30-ვე ოლქში. შესაბამისად ეს ექნება ხმა ჩვენი რეგიონების და მნიშვნელოვანი არის, რომ ის მყარი კავშირი მოსახლეობასთან ცენტრალურ ხელისუფლებას შორის იყოს კიდევ უფრო მყარი და კიდევ უფრო გამტარი იყოს, რათა ჩვენს მოსახლეობას ჰქონდეს წვდომა ცენტრალურ ხელისუფლებაზე, საქართველოს პარლამენტზე. დღეს ახალციხეში გაემართა ჩვენი რეგიონული შეხვედრა. აქაც საუბარი ჰქონდა, რა თქონდა, ჩვენს თანაგუნდელებთან, ჩვენს მხარდამჭერებთან. ყველა იმ საკითხზე, რაც არის დაკავშირებული საარჩევნო პროცესებთან, საუბარი ჰქონდა, რა თქონდა, ჩვენი ქვეყნის სამომავლო განვითარებაზე. აქაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არჩევნები სინამდვილეში არის გადამწყვეტი რეფერენდუმი, ნამდვილი რეფერენდუმი, სადაც ძალიან მარტივი არჩევანი უნდა გააკეთოს საზოგადოებამ, აქ უნდა გააკეთდეს არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის. იმ არასწორ პროპაგანდასა და ქვეყნის ტრადიციულ ფასეულობებს შორის, ბნელწარსულსა და ქვეყნის ნათელ შორის. და ეს არის მთავარი გზავნილი ქართული საზოგადოების მიმართ. აქ უნდა გააკეთეს ძალიან კაფიო არჩევანი ჩვენი ქვეყნის სასარგებლოდ და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ 26 ოქტომბერს სწორედ ქართველი ხალხი გაიმარჯვებს და გაიმარჯვებს ის გზა, რომელიც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის სისხლასთან. რეალურად ძალიან მაგარი განწყობა არის და ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას აქვს სურვილი, რომ ქვეყანაში შენარჩუნებული იყოს მშვიდობა, სიმშვიდე, მოხდეს ეკონომიკური განვითარება, მშვიდობას არ აქვს ალტერნატივა. ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ გვაქვს იმის ფუფუნება, შესაძლებლობა დაუშვათ შეცდომები და ამ შეცდომებმა დააზიანოს ჩვენი ქვეყნის მომავალი. გამოვლილი გვაქვს ჩვენ, თუ გადავხედავთ ჩვენს უახლეს ისტორიას, ასეთი დღეები, სადაც დაუშვით შეცდომები და ამ შეცდომებს დღესაც ვიმკითხა, არ მოგვიშუშებია ის ჭრილობები, რაც მივიღებთ. შესაბამისად ჩვენ ჭირდება მშვიდობა და ერთადერთი პოლიტიკური ძალა და გუნდი, ეს არის ქართული ოცნება, ვისაც შეუძლია ქვეყანაში მშვიდობა შეინარჩუნოს, მოახდინოს ქვეყნის ეკონომიკური განვითარება ძლიერი ეკონომიკით და ძლიერი საქართველოს. ჩვენ შევძლებთ იმ დიდ ოჯახში შესვლას, რასაც ევროპა ქვია.